ჩოგბურთში ღია პირველობა გაიმართა გორში, ნახევარ ფინალური შეჯიბრი მამაკაც და წყვილთა თანრიგში და ერთეულთა თანრიგში მიმდინარეობდა. ტურნირში მონაწილეობა 10-მა გორელმა და 20-მა თბილისელმა მოხალისე ვეტერანმა ჩოგბურთელმა მიიღო. შეჯიბრში გამარჯვებულ ჩოგბურთელებს ფასიანი საჩუქრები და სიგელები გადაეცათ. ღონისძიება მერისა და სასპორტო სკოლის მხარდაჭერით ჩატარდა. ტურნირი 2 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. დღეს მეორე დღეა გორის ღია საჩოგბურთო ტურნირისა, რომელიც უკვე მეორე წელია რაც იმართება. შაშან ჩვენი ინიციატივით საქართველოს ვეტერანთა და მოყვარულ ჩოგბურთელთა ფედერაციამ დააფუძნა ეს ტურნირი. რამაც პირდაპირი გავლენა იქონია, რომ ტურნირში მონაწილე, ნუ შეიძლება დიდი რაოდენობა ისეთი არ იყო მასშტაბური, მაგრამ ასევე შედგარით 20 მონაწილე იყო მთლიანობაში, მასში მნიშვნელოვნად იყო წარმოდგენილები გორელი მოთამაშები. საინტერესო თამაში იყო ნამდვილად. ყავდა საკმაოდ ძლიერი მოწინა აღმდეგე და როგორც შეეფერება ჩოგბურთს, მთავარია ლამაზი თამაშის ხილვა, სიამოვნება აუცილებელი არ არის, რა თქმა უნდა სასიხარულოა, როდესაც გაიმარჯვებ, მაგრამ მთავარია ის სიამოვნო თამაშით. ჩოგბურთი ხომ სასიამოვნო და ლამაზი სპორტია.